მოგესალმებით მეგობრებო. ადამიანს ცხოვრება მეტნაკლებად საკმარის კომფორტს თავაზობს. თუ ფიზიკურ მონაცემებს გამოვიყენებთ და სწორი მიზნებისთვის დავიხარჯებით, სრულ ჰარმონიაში ვიცხოვრებთ. სამწუხაროდ ნებისმიერი ჩვენგანი მივისწრაფით იმისკენ, რომ რაც შეიძლება უკეთესი გარემო პირობები შევქმნათ საკუთარ თავს, რათა მეტი ნეტარება განვიცადოთ და უაღრესი კმაყოფილება ვიგრძნოთ. თითქოს ერთმანეთს ვეჯიბრებით. ამ შეგრძნებისკენ სწრაფვა უძველესი დროიდან იღებს სათავეს. ჩვენს თელ დროს, ენერგიას და უნარებს ძირითადად უკეთესი საცხოვრებელი პირობების მოწყობაში ვხარჯავთ და ვერ ვამჩნევთ როგორ გვეპარება დრო. ხელთ მხოლოდ ჩვენი ფიქრით მყარად ნაგები კედლები და ავეჯეულობა გვჩება. ჩვენს ირგვლივ არსებობენ ადამიანები, ვისთვისაც არაფერს ნიშნავს არც კომფორტი და არც მატერიალური მდგომარეობა. ისინი გულში ლოცულობენ, ოღონდაც ის შესაძლებლობა ჰქონდეთ, რაზეც ჩვენ არც კი ვფიქრობთ. არადა როგორი ბედნიერები ვართ, რომ მოძრაობა, მეტყველება, ღიმილი და ხვალინდელი დღის დაგეგმვა შეგვიძლია. გამოგიცდიათ ასეთი რამ, როდესაც ძილბურანში ხართ, გესმით ხმები, ფიქრობთ, გინდათ ამოძრავდეთ, თვალი გაახილოთ, მაგრამ ეს არ შეგიძლიათ. მე განმიცდია და საშინელებაა, ეს რომ დიდხანს გაგრძელდეს, მგონი სიკვდილის ტოლფასი იქნებოდა. თქვენ წარმოიდგინეთ, არსებობენ ადამიანები, ვინც წლობით არიან ასეთ სიტუაციაში. მათაც ყველაფერი ესმით, ფიქრობენ, უნდათ იმოძრავონ, დაელაპარაკონ ოჯახის წევრებს, მაგრამ არც ერთი ეს მოქმედება არ შეუძლიათ. უბრალოდ ერთი წამით წარმოვიდგინოთ ამგვარი მდგომარეობა. არ ამგონია ამაზე მეტი საშინელება რაიმე არსებობდეს. დღეს ერთი ადამიანის ისტორია მინდა გიამბოთ, რომლის ამბავი მეტისმეტად მძიმეა მოსასმენად, მაგრამ წინასწარ გეტყვით, რომ ყველაფერი ისევე როგორც ზღაპარში, კეთილად თავდება. ამბავი რეალურია და არა გამოგონილი. ამ ადამიანს მეტსახელიც კი გამოუძებნეს, ადამიანი მოჩვენება. რასაც მან გაუძლო, არ ამგონია ბევრმა გაუძლოს ასეც. ჩვენ შორის ალბათ იშვიათად იქნება ფსიქოლოგიურად ისეთი ჯანსაღი ადამიანი, როგორიც ის აღმოჩნდა. მან მსოფლიო გააოცა. მარტინი სამხრეთ აფრიკაში დაიბადა 1975 წელს. მისი ცხოვრება ჩვეულებრივად მიდიოდა 12 წლამდე, მაგრამ ზუსტად ამ ასაკში მას იშვიათი დაავადება დაემართა. მედიკოსებმა სახელიც კი ვერ გამოუძებნეს ამ ავადმყოფობას. ზოგიერთების აზრით ეს კრიპტოკოკურ მენინგიტს უფრო გავდა. თავიდან მან ყელის ტკივილი იგრძნო, ამასთან ერთად თავის ტკივილი. მისი მდგომარეობა უბრალო გაციებას არ გავდა, რადგან სიმპტომები უფრო და უფრო მძიმდებოდა. რამდენიმე დღეში მას ძალა სრულებით გამოეცალა და ფაქტიურად გადაადგილებაც აღარ შეეძლო. სრულიად დაკარგა საკუთარ სხეულზე კონტროლი და მიეცა ძილს. რამდენიმე დღეში კი კომაში ჩავარდა. წაერთვა სხეული და არაფერზე აღარ რეაგირებდა. წარმოიდგინეთ, როგორი იქნებოდა მშობლების რეაქცია, როცა სრულიად ჯამთელი ბავშვი მსგავს მდგომარეობაში ჩავარდება და დღითი დღე ხელიდან გეცლება. ვერ შველი ვერანაირად და ექიმებიც იმედს არ გაძლევენ. გამწარებულ დედას სხვადასხვა საავადმყოფოებში გადაყავდა ბავშვი იმ მიზნით, რომ იქნებ სხვა ექიმს გაეგო მისი დაავადების მიზეზი, მაგრამ ყველაფერი უშედეგო იყო. მისი საამაყო მარტინი, როგორც ცვილის ფიგურა, გაქვავებული იყო. რამდენიმე თვე ცრემლებით უცქერდა მისი დედა ბიჭუნას. მაინც იტოვებდა იმედს, რომ ერთ დღესაც ბიჭი ჩვეულ მდგომარეობას დაუბრუნდებოდა, მაგრამ არანაირი იმედი, არანაირი უკეთესობა. ვეღარ გაუძლო დედის გულმა ამდენს. მას აღარ უნდოდა სიცოცხლე, თუ კი მისი ვაჟი სამუდამოდ ასეთ მდგომარეობაში დარჩებოდა. დალია საძილეაბების დიდი რაოდენობა. საბედნიეროდ მეუღლემ დროულად აღმოაჩინა უგონოდ მყოფი და საავადმყოფოში გადაიყვანა. ის გადაარჩინეს. როდესაც გონზე მოვიდა, ქმარს აყვედურობდა თუ რატომ არ მისცა სიკვდილის უფლება. მეუღლის და ახლობლების რჩევა დარიგებამ როგორღაც იმოქმედა და სასოწარკვეთილმა ქალმა კვლავ განაგრძო შვილის მოვლა. თუმცა ცრემლების ზღვრით. ის მიუჯდებოდა ბიჭუნას, მის სახეს ჩაიხუტებდა და აუტყდებოდა ტირილი. მისი ცრემლები ბიჭის სახეზე ეცემოდა. ღმერთს თხოვდა, რომ დაებრუნებინა მისი შვილისთვის ჩვეული მდგომარეობა და თავისი სიცოცხლე წაეღო. არანაკლებ ცუდ მდგომარეობაში იყო მამაც, მაგრამ ის კაცი იყო და რომ იტყვიან უძლებდა. დრო გადიოდა, ექიმები კვლავ ვერ აკეთებდნენ ოპტიმისტურ დასკვნებს. მათი აზრით შესაძლებელია ბიჭს შეგრძნებები დაუბრუნდეს, მაგრამ ისე ვეღარ იაზრონებსო. ვარაუდობდნენ, რომ ტვინის შეშუქდა და მოხდა ატროფია. ბავშვი საავადმყოფოდან გაწერეს და მშობლებს ურჩიეს, რომ სახლში განეგრძოთ მისი მოვლა. პერსონალის თქმით, ბიჭს ყველაფერი გაუკეთეს, მაგრამ მკურნალობა პროგრესს არ განიცდის. წლები ელოდა მშობლები მარტინის მდგომარეობის მცირედით გაუმჯობესებას მაინც, მაგრამ უშედეგოდ. აღწეროთ ბიჭის მდგომარეობა უფრო დაწვრილებით. როგორც დასაწყისში ვთქვით, ის სრულიად უმოძრაოდ იყო მთელი ეს წლები. გაშტერებული მზერით მისჩერებოდა მხოლოდ ერთ წერტილს.
ის ვერ აღიქვამდა ვერაფერს 4 წლის განმავლობაში, მაგრამ როდესაც 16 წლის გახდა, ცნობიერება დაუბრუნდა და მეხსიერებაც რაღაც დონეზე აღუდგა. მაგრამ ამას ვერ ხვდებოდა ვერავინ, ვერც ექიმები და ვერც ოჯახის წევრები. ის კვლავ გაუნძრებლად იყო და არ გამოხატავდა გონზე მყოფი ადამიანის არანაირ ნიშანთვისებას. წლების შემდეგ მარტინი იხსენებდა: ყველაზე მძიმე ჩემთვის დედის სიტყვები იყო, რომელმაც თქვა: შვილო, ჩემოსაბრალო, მინდა წახვიდე, მინდა დატოვო შენმა სულმა შენი სხეული. აღარ მინდა ასე იტანჯებოდე. ალბათ ხვდებით როგორ მდგომარეობაში იქნებოდა დედა, რომელმაც ეს სიტყვები წარმოთქვა. ის ვეღარ უძლებდა მისი წარმოდგენით შვილის ტანჯვას, რომელიც მართლაც ასე იყო. ეს ჯოჯოხეთია, აზროვნებ, გრძნობ, გინდა დაეკონტაქტო ვინმეს, გინდა გაინძრე, თავი მიაბრუნო, მაგრამ ეს არ შეგიძლია. შენ ტუსაღი ხარ შენი მკვდარი სხეულის. უბედურებაა, როცა შეიგრძნობ ამ ყველაფერს და რაიმე შეცვლა არ შეგიძლია. როგორც საგანი ისე ვიყავი, თითქმის ვეღარც მამჩნევდნენ. ყველა შეგუებული იყო იმ აზრს, რომ მე ვერაფერს გრძნობდი. სინამდვილეში კი ყველაფერს გრძნობდი. ჩემი მუდმივი კომპანიონი მხოლოდ ჩემი ფიქრები იყო. თითქოს მოჩვენება ვიყავ, რომელიც გვერდიდან უყურებს საკუთარ თავს, მაგრამ არაფრის შეცვლა არ შეუძლია. ერთადერთი, ვისაც იმედი ჰქონდა, რომ ბიჭს დაუბრუნდებოდა ცნობიერება, მამა იყო. მას ჯეროდა, რომ ადრე თუ გვიან მარტინი ძველებურად გაიღიმებდა და სიცოცხლეს კვლავ შეიგრძნობდა. მამა სათუთად ულიდა ბიჭს, ბანდა, აჭმევდა, ტანსაცმელს აცმევდა და მასაჟსაც უკეთებდა. მე შიგნიდან უყვიროდი მამას: მამი, მე აქ ვარ, ნუ თუ ვერ მამჩნევ. როგორ მინდოდა მას ჩავხუტებოდი იმის გამო, რომ ასეთი სიყვარული ზრუნავდა ჩემზე. ბიჭის ცოცხლად ყოფნის ერთადერთი გამოვლინება კუნთების იშვიათი ტოկვა იყო. კუნთების ეს მოქმედება იმდენად სუსტი იყო, რომ მე დარწმუნებული ვიყავი, ვერაფრით მივახვედრებდი ვინმეს, რომ ვაზროვნებდი. მუდმივად ვავარჯიშებდი გონებას, ვითვისებდი ყველაფერს, რაც მესმოდა და რაც ჩემს ირგვლივ ხდებოდა. მე ვხედავდი მხოლოდ ერთ წერტილს. ჩემი თვალებიც ვერ მოძრაობდნენ, ისევე როგორც სხეულის სხვა ნაწილები. ბიჭისარეაბილიტაციო ცენტრში თითქმის ყოველდღე დაყავდათ. უტარებდნენ მასაჟს, ფიტნეს ვარჯიშებს და ახდენდნენ მის ტვინზე სტიმულირებას სხვადასხვა სახის ტესტირებებით. ერთ დღესაც ერთ-ერთმა მედდამ მის თვალებში იშვიათი ნაპერწკალი დაიჭირა. ეს არ გავდა მის ჩვეულ ერთწერტილოვან ხედვას. მან თითქოს თვალი გააყოლა მოძრავ საგანს. ეს იყო ნიშანი იმისა, რომ ბიჭს ცნობიერება ჰქონდა. ამის შემდეგ უამრავი ტესტი ჩატარდა იმის დასადასტურებლად, რომ ყველაფერი რეალური იყო. ცდებმა აჩვენა, რომ ბიჭი ადეკვატურად რეაგირებდა და ჩვეულებრივად აზროვნებდა. ამ ინფორმაციით აღფრთოვანებულმა დედამ სამუშაო მიატოვა და მთელი თავისი დრო ბიჭზე გადაიტანა. მრავალთვიანი მცდელობებით, ფიზიკური ვარჯიშებით, მასაჟებით, ტვინზე მუდმივი დაკვირვებებით და სპეციალური წვრთნებით წარმოუდგენელი შედეგი დადგა. ბიჭმა ნელ-ნელა მოძრაობა დაიწყო. როდესაც შეძლო ხელების შეძლების დაგვარად ამოქმედება, სპეციალური პროგრამით უზრუნველყვეს მისი კომპიუტერი, სადაც კლავიატურის საშუალებით დაწერილი სიტყვები გარდაიქმნებოდა ხმოვან შეტყობინებად და ასე დაეკონტაქტა მარტინი თავისი ოჯახის წევრებს. ყველა აღფრთოვანებული იყო ბიჭის შედეგით. 25 წლის ასაკში მან 12 წლის შემდეგ პირველად შეძლო ადამიანებთან კომუნიკაცია. მე ხელმეორედ დავიბადე. მე უკვე შემეძლო ჩემს მშობლებთან და ახლობლებთან კონტაქტი. მართალია საკუთარი ხმით ვერ გამოვხატავდი სათქმელს, მაგრამ კომპიუტერი ჩემი მეორე მე და თარჯიმანი გახდა, ამბობდა მარტინი. ბიჭმა იმდენი მოახერხა, რომ ინტერნეტის წყალობით კოლეჯიც დაამთავრა და სამუშაოც იშოვა ვებ კომპანიაში დიზაინერად. 2011 წელს მან წიგნიც გამოსცა, რომელიც კარგად გაიყიდა. მოგვიანებით მას თავისი დის მეგობარი გოგონა შეუყვარდა და საპასუხო გრძნობის საფუძველზე მათ ოჯახით შექმნეს. ამ მომენტში ის ბედნიერად სრულყოფილი ცხოვრებით ცხოვრობს თავის მეუღლესთან ერთად. მე კმაყოფილი ვარ იმით, როგორიც ვარ. ცხოვრება შეიძლება უცებ შეიცვალოს. მნიშვნელოვანია დააფასო ის, რაც ამ მომენტში გაქვს. ეს ისტორია დასრულდა, მეგობრებო. მგონია ასეთი ადამიანებისგან ღირს მაგალითის აღება. აჯობებს ვიყოთ მუდამ ოპტიმისტი და გქონდეს მომავლის წვენა. დამეთანხმეთ, ყველას არ შეუძლია გადაიტანოს მსგავსი და არ გატყდეს, თუმცა ეს ბიჭი არ გატყდა. გაუზიარეთ ამბავი მეგობრებს სოციალურ ქსელებში და არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება. მომდევნო ვიდეომდე მშვიდობებით. ნახვამდის.